ექვსივნის ფოთის ნიკო ნიკოლაძის სახელობის მეორე საჯარო სკოლის დარბაზში საქალაქო პირველობა ბაგირის გადაძალვაში გაიმართა, რომელშიც ფოთის 10 გუნდი იღებდა მონაწილეობას, თუმცა ტურნირის წესებიდან გამომდინარე ჭარბი წონის გამო ერთი გუნდი თამაშს გამოეთიშა. ფინალურ შეხვედრაში ერთმანეთს ხელბურთელების გუნდი ოქროს ვერძი და კრივის სასპორტო სკოლის მოკრივეები დაუპირისპირდნენ. შეხვედრა ხელბურთელთა გუნდის ოქროს ვერძის გამარჯვებით დასრულდა. ეს იყო მართლა ძალიან გრანდიოზული ღონისძიება, რადგან აქ მონაწილეობდა სპორტული აიპების წარმომადგენლები და რა თქმა უნდა ჩატარდა პრიულად და გამოვლინდა გამარჯვებული ხელბურთის სკოლის გუნდი და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი მიზანი არის, რომ რაც უფრო მეტი მასა ჩაერთობა, რადგან ეს არის ერთ-ერთი საერთაშორისო სპორტის სახეობა, სადაც უცხოეთში ყველა ჩართული არის აი ესეთ საინტერესო ღონისძიებებში და ჩვენ გეგმავთ, რომ არა მარტო სპორტული აიპები, არამედ სხვადასხვა ორგანიზაციები და სპორტული იქნება თუ კულტურული იქნება, ყველა უნდა იყოს ჩართული ასეთ ღონისძიებებში. ქალაქში ჩატარდა ჩემპიონატი ბაგირის გადაზავლაში, მივიღეთ მონაწილეობა, ძალიან გახარებულები ვარ და დავიკავეთ პირველი ადგილი. ქალაქ ფოთში ჩატარდა ბაგირის გადაზავლაში ჩემპიონატი, სადაც ფინალში დაუპირისპირდა ოქროს ვერძი და კრივის სკოლა ერთმანეთს. დამაჯერებლად ოქროს ვერძმა, ხელბურთის ოქროს ვერძმა მოიგო 2-0-იან გარიში. ისედაც დიდ მადლობას უხდი ბიჭებს, ჩემპიონები გახდით, სადაც გავემგზავრებით თბილისში. იმედი ეკანეც მივაღწევთ წარმატებებს. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ტურნირი ფოთის მუნიციპალიტეტის სპორტისა და ტურიზმის ცენტრის სასპორტო სკოლებსა და სასპორტო კლუბებს შორის გაიმართა.